მოგესალმებით გამარჯობათ ყველას. ამ ძნელ ვითარებაში იმედია კარგად იქნებით. თმედლობა არასოდეს ქველმოქმედებას არ ეწევს. დოქტრინაში არ აქვს. რომ ეკლესიას უჭირს შენ უნდა დაეხმარო იქა. შეიძლება ვიღაცა ახლა შეგვიკამათოს და აქედან ახლა რატო დაგეხმარებთ? რომ უნდა იტანჯო და თუ მე შენ დაგეხმარები აღარ იტანჯები შენ. მაგათ დოქტრინაში რა არის? ტანჯვით უნდა მიაღწიო შენ რაღაცა სამოთხეს და ეს არის წმენა, რომ იტანჯები. და თუ შენ ტანჯვას შემოეპარა რაღაც სიამოვნება, ესე იგი დაღუპული ხარ. აი განდეგილი შეგარი. სატანჯველად წავიდა, მიატოვა წუთისოფელი და წავიდა სატანჯველად. უნდა იტანჯო და ლოცვაც ტანჯვა და შემოდის ცხოვრება ქალი და ეგ უკვე სიამოვნებაა და სიამოვნებას თუ ვეუფლები, მე უკვე დაღუპული ვარ. დოქტრინაში მართლმადიდებლობას ეგ აქვს. ამიტომ არის ჩვენთან დაჩაგრული ხალხი, მაგიტომ იყო იმდენი ხანი ეს ღარიბების. ეგ რელიგია არის, გამოსათოფი რელიგიაა ხალხო. ქრისტიანობას ამას არაფერი კავშირი არ აქვს. ქრისტიანობა არის სიხარული, დახმარება, სიყვარული, ყველანაირად აი აშენება. სულ სხვა რამე არა ქრისტიანობა რა. და ახლა როცა ეს ფაზაში გადავიდა ლიბერალიზმი, შესამათი პრობლემაა დასავლეთის. მაგრამ მართლმადიდებლობა საერთოდ არასოდეს არ ყოფილა ქრისტიანული. მანდ არის ტანჯვა, რუსული, ქარა იტანჯო, უნდა იტანჯო, უნდა იხოკო, უნდა იტირო, უნდა იწვალო და მე ამ ტანჯვით ვინც მეც იტანჯება, აი შემოვა სამოთხეში. ამ დროს პირიქით ტანჯვა აგვაშორა იესომ რომ მოვიდა. რომ არ ვიტანჯოთ. იმიტომ აიღო რა არის ტანჯვის მიზეზი ცოდვილი ბუნება. იესო მოდის ტანჯვას იღებს მერწმენაში შევდივარ და ვიწყება ჩემი ახალი ადამიანის ჩამოყალიბება და გაერთიანება ეკლესია რომელიც ერთმანეთს ვეყავთ ვაშენით ქვეყანას და დროებითი აქვს ჩვენი ქვეყანა. კონკურენტები არა ვართ. სიხარული გვაქვს, სიყვარული გვაქვს, ტანსაცმეშიდაც მეტი ფერადოვნება არის, საქართველოს უშავებში არის, ჩაუგდელოება იმიტომ არის საქართველოში. არა, ეგ დასავლეთის ფერადოვანია რა. აქ შავებს არანაირ იცნობს აქ. რელიგიური გაგება აქვს ჩვენთან მაგფერს, რელიგიური. დამწუხრებული უნდა იყო. სულ წაკუზული უნდა იყო, გაუბედურებული უნდა იყო. არ უნდა გაიცინო. აი ეს არის დოქტრინაში, აი ნახეთ როგორ დამახინჯებული არის. და რაც მეტად იტანჯები, სულ შოკბჯენში უნდა იყო, სულ ეს არის რომ გწმინდავს. ესე იგი ტანჯვით იწმინდები. ისეც გავიდა სატანჯველად და ტანჯვა არ არის ხო გამოქვაბულის ცხოვრება. მოწყდი ყველაფერს, ამიტომ მეტი და მეტი ტანჯვას ეძებს. მართლმადიდებლები მორწმუნე ტანჯვას ეძებს, ტანჯვას. და როგორ შეგიწყობს ღდელი იმაში რომ შენ რამე მოგცეს, გამორიცხე, სხვა რაღაცა ეგ სხვა ის არის. აი ეს ბევრმა კი არ იცის. კომუნისტები უფრო გეხმარებოდა, იმიტომ რომ თავად მათში იყო ჩადებული ეს დახმარება. ჰუმანიზმის ისე უნდა დაეხმარო. შესაბამისად მთავრობაც კომუნისტური ეხმარებოდა. იცით რომ ეხმარებოდა. უპატრონებს უყოლებს ეგრე იყო. აი ახლა როცა მართლმადიდებლობა გაგრიალდა, მთავრობაც ვერ დაგეხმარება. იმიტომ რომ შენ ამით ხელს უშლი ეკლესიასაც. იმიტომ რომ ეკლესიის დოქტრინისთან ახლად უნდა იტანჯო და შესაბამისად ჩვენ დახმარებით ადამიანებს უბლოკავთ სამოთხეს შესვლას. რამე თუ კიდევ ვიმეორებ, ტანჯვით უნდა მოვიპოვოთ სამოთხე. უნდა აი ჯვარზე გავეკრათ, ჯვარით ვიარო, დავიმწუხრათ მე რა. ეს ამართლებს ტანჯვას და ყოველთვის ესეთი დოქტრინა რო გაბატონებულია, ის ქვეყანა სოციალურად არასოდეს არ წამოიმართება ფეხზე. აი ეს ძალიან მოკლედ მოგიყევით ეგა. ხო ვიღაცა რო გამოხდეს აქ ხდელი იცი რა არის ტყავს გავაძრობ რა ეგრე არ არის ეგრეა და როგორ არ არის აბა მარტივი კითხვა დასვი რატომ არ ეხმარები მრევლს ამიხსენი რატომ არ ეხმარი ბევრმა ხდელმა კი არის ეს დოქტრინა ვერ გაცემს გამორიცხულია თუ ჩუმად გააკეთებს სხვა არის მაგრამ ასე ოფიციალურად ესე არა ეკლესიას უჭირს ეკლესიას უნდა შევეწიროთ ჩვენ მრევლი უნდა შეეჭიროს ეკლესიას ყველაფერი მივიტანოთ ეკლესიაში ყველაფერი გავტყავდეთ სამაგიეროდ ამ ტანჯვით მე მოვიპოვებ სამოთხეს. არ არის სატანური. ესეა რუსული, ესეა ქართული მართლმადიდებლობა. და გადახედეთ ფილმები და თელერიგი ისენი და ლიტერატურას გადახედეთ. იმიტომ არ მოწონოთ ეგ რუს ჰუმანისტ მწერლებს და ქართულ მწერლებსაც თერგდალეულებს დაუპირისპირდან. ტანჯვა გვინდა აქ კიდე. და სამოთხეს მოვიპოვებ ტანჯვით, კაცო. ეს ის იგივე არის საქმეებით გამართლება. საქმე არის როცა მე ვიტანჯები და ამით მე ვადასტურებ რომ სამოთხეს კანდიდატი ვარ. ღმერთმა ხო გითხრა რომ მადლით ვართ გადარჩენილი. არ ჩენი ტანჯვა მჭირდება და ვერც ტანჯვით გადარჩევით და ვერც მხიარულებით. გადამრჩენელი იესო ქრისტე, ეს უნდა იწამო. შენ კიდე ცხოვრება დაიწყო, მოყვასად ღმერთს სიყვარული და აშენო ქვეყანა. რაც შეგიძლია დაეხმარო. გაქვს, გაეცი. არა გაქვს, მოიპოვე, გაუნაწილე. თავარი არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ქრისტეს დამსახურება არ უნდა მოხსნათ. ესე იგი მადლით გადარჩენილობა ნიშნავს რომ ჩვენი საქმეებით კი ვერ მოვიპოვებთ სამოთხეს. ღმერთმა ჩვენ ეს გვიწყალობა მადლით დაუმსახურებელი საჩუქარია და ყოველივე ამის მერე ვაკეთებთ ჩვენ იმას რაც ღმერთმა გვითხრა რა ერთმანეთის დახმარებას. ასამოდ ქრისტიანობას არაფერი არ შეეძრება, მაგრამ როცა ამახინჯებენ ეგ უკვე საქართველოში ხო ქრისტიანობა არასოდეს არ ყოფილა ხალხო.
კი არ ვიტყვები მე. არასოდეს არ ყოფილა ქრისტიანობა. ეს რაც არის ეს ქრისტიანობა არ არის. თავად თქვენ უნდა მოვოთ ეგა და ოფიციალურ დონეზე, სახელმწიფო დონეზე არის ეგ სახელმწიფო სამსახურში დგას ადამიანების დასატანჯვება. მღვდლებიც გახარებული იმიტომ არიან. ამიტომ მღვდელმა ცხოვრება მოიწყო. რა უნდა გასცეს, რას ლაპარაკობ? ასე ეგ ხო დაგუყავ შენ რო გაცეს. პირდაპირ არა, შენ უნდა იტანჯო რა. ის კიდე წმინდა შენ ამით. ტანჯვას შენსას ხელს უწყობს და აბა რაც შეიძლება მე იტანჯე. ამიტომ მაგრამ არაფერი არ ხდება. დაბადებაზე ლაპარაკი ზედმეტია მათ. ამიტომ ქრისტიანობას ვინც გაიცნობს, სხვა რამე არ. საერთოდ ეს განდეგილი ხო ორ ძირითად აზრად იყოფა ამაზე შთაბეჭდილება, რომ ზოგიერთები თვლიან, რომ ილიამ დაგმო ამ თავის ნაწარმოებში განდეგილობა ეს ბერობის ინსტიტუტი და მეორენი თვლიან, რომ პირიქით ილიას ძალიან დიდი სიყვარული ჰქონდა და ძალიან აფასებდა მისთვის იყო ეს სულიერი მწვერვალი, ეს ბერობა და განდეგილობა და მე ალბათ უფრო მეორეს მივეკუთვნები და ეხლა ეს რატო გამიჩნდა ეს აზრი? მე ხო აქამდე ამ ნაწარმოებზე არც მიფიქრია. მე სკოლაში როდესაც ვისწავლე, ეხლა მინდა რომ ჩემი შთაბეჭდილება გითხრათ. იცით ძალიან გაბრაზებული ვიყავი აი მწყემს ქალზე. აბსოლუტურად ჩემმა ახალგაზრდულმა ბუნებამ და იმ ეკლესიურმა აღზრდამ, რაც იმ პერიოდისთვის მქონდა, ანტაგონისტურად განვაწყო აი მწყემსი ქალის მიმართ, დავიბოღმე და იმდენად თანაბუგრძნი ამ სულ განტევებულ ბერს, რომ ყველაფერი დავაბრალი ამ წყემს ქალს და ვადანაშაულებდი იმაში, რომ ის რო არასულიყო იმ მწვერვალზე, იმ ყინულებში, ეს ბერი დარჩებოდა ცოცხალი და არც შესწდებოდა ღმერთის წინაშე და არ ჩაიდენდა ესეთ ცოდვას. აი ეს იყო ჩემი ბავშვური შეხედულება ამ ყველაფერზე და იმის მერე კიდევ ერთხელ შემხვდა გამოცდებზე, თუმცა იმდენად ნერვიულობდი, რომ მე არ მახსოვს იქ რა კითხვებზე გავეცი პასუხი ამ განდეგელთან დაკავშირებით. ეროვნულ გამოცდაზე შემხვდა ეს ნაწარმოები და მესამედ მიუბრუნდი უკვე თქვენ რომ ანას მოაყოლეთ, ეგ დავინტერესდი კიდე მოვიძიე და მესამედ აი ჩემს ცხოვრების განმავლობაში მაშინ მიუბრუნდი და მე ვახსენე რომ მე უფრო იმ ადამიანების რისკს მივეკუთვნები, ვინც ნაწარმოებში დაინახა ილიას მხრიდან დიდი სიყვარული და პატივისცემა ამ ბერების მიმართ, განდეგილობის მიმართ და ეხლა მინდა რომ სულ ორიოდე სიტყვით კიდევ ერთხელ დავაფიქსირო თუ რა მიმიყვანა ამ აზრამდე. საერთოდ ბერი რომ გააკრიტიკო, აუცილებლად უნდა იყო ქრისტიანი. აი ეხლა მე რო ქრისტიანობა ჩამომართვათ, აი წამართვათ ქრისტიანობა, არ წაირთმევა, მაგრამ წამართვათ ქრისტიანობა, მე მოგიყვებით ჩემს აღფრთოვანებას და ჩემს არაჩვეულებრივ შეხედულებას აი განდეგილების შესახებ, იმიტომ რომ ეს ადამიანები ყველანაირ სიამტკბილობას წყდებიან, მიდიან, იტანჯებიან და ესეთი ადამიანები იწვევენ სიბრალულს, ეს რა ძლიერი პიროვნება, როგორ ამ ცხოვრებასთან განშორება და იმ ყველა სიამტკბილობაზე უარის თქმა. მე რატო ვფიქრობ ახლა ასე ილიამ თქვენ ახსენეთ რომ იგი პირიქით აპროტესტებდა და რელიგიის წინააღმდეგ იყო და მე ვფიქრობ ილიამ მიწაზე დატოვა ეს ყველაფერი იმ ბერთან ერთად რის მიმართაც პროტესტის გრძნობა ჰქონდა და მათ შორის ის რელიგიის ის ნაწილიც, რასაც ალბათ სამღვდელოება ქვია და რისი წინააღმდეგიც იყო. მაგრამ მე მომეჩვენა რომ ძალიან აღფრთოვანებულია თავისი პერსონაჟი ბერით. თითქოს არც კი თვლის აი ამ ბერს რელიგიის პროდუქტად. რომ ეს არის მისთვის საძულველი რელიგიის ნაწილი. და ტრაგედია ნაწარმოებში, ამ ლეგენდა ნაწარმოებში, ის კი არ არის ტრაგედია, რომ ეს ბერი გარდაიცვალა ბოლოს. მთავარი ტრაგედია იმაში მდგომარეობს, რომ იმდენად მაცდურია ეს წუთი სოფელი, რომ აი შეუძლია ისეთ სიმაღლეზეც აღწიოს, სადაც წესით მხოლოდ გზააბნეული ნადირი თუ შეაფარებს თავს, როგორც თვითონ ჭავჭავაძე წერს, ნადირს თუ მიუწვდება ფეხი და აი მკლდიდან ჩამოშვებულ ჯაჭვს თან თხას ღვთივ გამოცდილი სიწმინდე და ამის სამტკიცი ქონდა ჩვენ თვითონ ნაწარმოებში, სადაც ბერი ყოველ დღე ამოწმებდა თავის რწმენას. ჯერ აქ რამხელა კრეხელობა იყო ჩადებული. ჩვენ ვიცით რომ არ გამოსცადო უფალი ღმერთი შენი. მართალია ეს ბერი თავის თავს ცდიდა, მაგრამ ეგ ითვლება იგივე უფლის გამოცდაშიც, როგორც მათ წერია და ამ დასკვნამდე იმიტომ მივედი რომ ილიას რომ ჭეშმარიტი ღმერთის რწმენა ჰქონოდა, არც ისე იდეალურად დაგვიხატავდა იმ თავის გმირს და არც ისე არ წავიდოდა ამ ქვეყნიდან რომ სიტყვა არ ეთქვა ჭეშმარიტი სარწმუნოების შესახებ. ეს რომ ასე ყოფილიყო, ილია რომც გაჩუმებულიყო, ალბათ ქვები აღაღაძდებოდნენ. აი ესე ვფიქრობ, სულ მოკლედ რომ გადმოვცე კიდევ ერთხელ და საბოლოოდ აი ამ ნაწარმოებზე. ასე რომ არ ვთვლი რომ ილია გმობს ამ შემთხვევაში განდეგილობას. მადლობა. ბატონო, ეს შეიძლება კი, ანი, როგორ არა? ყოველთვის გამიხარდება თქვენი მონაწილეობა.
განდეგილზე მე პირადად ილიას განდეგილში ვხედავ რატომღაც კრიტიკას სამხდელობის მიმართ. თუმცა ეს კრიტიკა, რა თქმა უნდა, არ არის იმის გამო ქრისტიანობის გამო არ არის ეს კრიტიკა. იმიტომ რომ კარაა რომ ილია არ ყოფილა ქრისტიანი. ეს კრიტიკა არის უფრო იმის გამო რომ ის იყო ერისკაცი და ეს ბერები და ზოგადად სამხდელობა ერისთვის არ მოღვაწეობდნენ. იმიტომ რომ როგორც თვითონ ილია ბორჯერ აღნიშნავს, ის ამბობს რომ მოსტონს ყინვარი. ის არის მშვენიერი პეტაკიო, მაგრამ ის არ მოსტონს, მე მას ვერ ავწევი და ის მე ვერ ჩამომწლებაო. და მას მოსტონს თერგი, რადგანაც თერგი მოძრავია. თერგი რომ გავაჩეროთ, ის ბალაყების გუბეს დაემსგავსებაო. და მოძრაობა და მხოლოდ მოძრაობაა ქვეყნის წინსვლის გზაო, ამბობს ილია. და უფრო ჩემი აზრით უფრო ამ კუთხით უპირისპირდება და არა რაღაც რელიგიური ქრისტიანული მოტივების გამო. გარდა ამისა, კიდევ განდეგილზე ალბათ ყველას გვეცოდინება ერთი ისტორია, რომ ილიამ როცა ეს დაწერა, მიუძღვნა თავის მეუღლეს და ახალგაზრდობაში ილიას სურდა ბერობა. და სწორედ მისმა მეუღლემ გადააფიქრებინა ბერობა. და ეს იყო ის პერიოდი, სანამ ილია დაიწყებდა როგორც თვითონ ეძახდა ერის გაჯანსაღებას. და ნუ მე ახან ეს მიუძღვნა, არასდროს არ განუმარტავს, რატომ მიუძღვნა, მაგრამ მართ სერთული მისახვედრია რის გამო. მან თოლმა იმიტომ გადააფიქრებინა, რომ ის ალბათ ხედავდა, რომ არა მარტო ხსნა არ იყო, არამედ ქვეყნისაგან არაფერი გამოდიოდა და ახან ილია ერისკაცი იყო. თქოს თავის გააკრიტიკა ამ ნაწარმოებში და შეიძლება ვიფიქროთ, რომ თვითონ ლირიკული გმირი ამ ნაწარმოებში შეიძლება ილიას ყოფილიყო. სწორედ ეს უნდოდა მას. ხედავდა, რომ ამით მის სულს, ანუ ქვეყნის გაჯანსაღებას და ქვეყნის წინსვლას ეროვნულ იდეებს რაღაც არ ადგებოდა ეს სადღაც წასვლა და როგორც თვითონ ეს წირი ამბობდა, ბოროტების ქარხნისგან მოშორება. და ამიტომაც შეიძლება გააკრიტიკებინა. ოჩახ სწორი ხედვა არის გარკვეული გაგვით. ახლა რაც შეეხება თამარამ რატო წამოაყენეთ ეს საკითხი. სხვა იმიდან შეხედა, ესე იგი, ილია არ არის ის კაცი, მოკლედ როგორი კრიტიკით მიუდგა. ლოგიკურად და თუ ნაწარმოებს დავშლით, ავაწყობთ, არ ჩაჯდება იმაში, რაც თამრიკომ თქვა. არ ჩაჯდება, იმიტომ რომ როგორც აი თქვენა თქვით, თერგი, ყინვარი, მე აქვე მოიხსენიეთ მისი მეუღლესთან ურთიერთობა მთლიანობაში, მთელ კონტექსტში უკვე გავხსნით და ასევე თავისი მართლა იდეალი მწერალი ყოველთვის თავის იმას კლავს თავში, ან ანტიგმირს, ან გმირს კლავს. ამ ხრივ სწორი არის ანამ რაცა თქვა. უბრალოდ თამარამ ცოტა სხვა კუთხით იმას აქნა. და თუ ანალიზს მივმართავთ ნაწარმოების ანალიზს. ნაწარმოების ანალიზის სწორი ის იყო, მთელი დავდოთ და ნაწილები ავაშენოთ შენობა და რამდენად იქნება სწორად აგებული. და ის არის სწორი. ამ ხრივ ჩამონათვალში რომ ცხოვრება მოძრაობა არის და ჩვენ განდგომილების დრო არ აგვაქვს. ეს მართლაც ესეა. ასევე ის ბერობა რომ უნდა და მოხიბლა, ვინ არ მოხიბლა ახალგაზრდობაში რელიგიით და სტიხაროსნებით გაივსო საქართველოს. როგორ იქნებოდა გამონაკლისი ილია, როცა მთელი რიგი ისინი მოდაში იყო ეგ სასულიერო მოღვაწეობა და მთელი ამბავი მიდრეკილება. ამ ხრივ თავისი გმირით შეიძლება მოკლედ ბერობა მოკლა მან თავის თავში და ამით გარკვეული კომპლექსი დაასამარა ილიამ. და სწორი დანახვა იყო, რაც ანემ თქვა ასეთი იმითაც რომ შევიდეთ ნაწარმოებში და საბოლოო ჯამში დასკვნის სახით მართლაც ილიამ გააკრიტიკა, მაგრამ არა შეგნებულად. არ დაგვავიწყდეს ის რომ ილია პუბლიცისტიც იყო და გარკვეულით ინტელექტუალური მეტი იყო მასში ვიდრე პოეტური. და აკაკი თქვა მის ლექსებს ოფლის უნიაზდისო. არ იყო ესეთი თაშესხმული პოეტი როგორც აკაკი წერეთელი და ლირიკოსი. ეს უფრო შეზავებული იყო, პროზაიკოსი უფრო ჭარბობდა მის პოეზიას და ილია როგორც ლირიკოსი ვერ დაიტრაბახებს. მას უფრო პუბლიცისტიკა და ჟურნალისტიკა ერისმამობა და პროზაში უფრო სიტყვებია გაიხსენეთ მისი ქვათაღაღადი და ასე შემდეგ. ასე რომ აი აქ მაინც რომ ნიჭი მოსდგამდა მას ლექსებისა, პოეზიისა, თავისი იდეა, ესეთი პუბლიცისტური იდეა, ამ ფილოსოფიური იდეა, ამ დონეზე ჩამოასხა, რასაც განდეგილობაში ვიღებ და თავისი ბავშვობის წარმოდგენები დაასამარა და განთავისუფლდა. საერთოდ მწერალი ყოველთვის შობს, თავისუფლდება, თავის ან ნაკლოვანს, ან ადებით წარმოგვიჩენს, ან გმირობას, ან სისუსტეს. ამ ხრივად შეიძლება ესე ჩავთვალოთ და იმ ყრუ ეპოქაში, რომელიც საქართველოს იმყოფებოდა რუსეთის იმპერიაში, რა დროს ბერობა იყო. რა ბერობა, რის დაყუდება და სადგანდგომა. ქრისტიანულ განათლებაში ილია მოიკოჭლებს, საერთოდ არ იცნობს ქრისტიანობას. ილიას ამოცანა ეგ არ იყო. არის საერო პიროვნება, სეკულარი, ესე იგი, საერო პიროვნება იყო. ჰუმანისტი იყო, განმანათლებლობის ქარტიას ატარებდა, განმანათლებლობის თეორიას და მოძღვრების მიმდევარი იყო და ძალიან კარგად იცნობდა განმანათლებლების ევროპისას, ხო, აი ვოლტერი, დენი დიდრო, მონტესკიე და ასე შემდეგ. ეს თავის ეპოქის შვილი იყო და ვერ ჩამორჩებოდა ეპოქას. ახალი სიწყებოდა ევროპაში, აზროვნებაში დარვინიზმი, მარქსიზმი 40-იან წლებში შემოდის, ასევე ძალიან მაგრა არის რაციონალიზმი და რეალიზმი. განსაკუთრებით ილიამ აიღო კანა რომანტიული რეალიზმი, არამედ კრიტიკული რეალიზმი და ამიტომ არის ილია უფრო კრიტიკოსი, მამხილებელი, მისი პუბლიცისტიკა არსად ქება არ არის.
სულ მხილება არის ქართველების აი ცენტრ ლექსებშიც ბედნიერი ერზე იქ პასუხი რო არის მოკლედ მთლიანად თხრის ყველაფერს მას კრიტიკული აქვს აზროვნება და შესაბამისად განდეგილში ბერს რატო გაამართლებდა ასე რომ აქ არ ემთხვევა მას უბრალოდ ამერიკომ დაგვანახა გავიგე რატომ აიღო ეს ხაზი რომ ილიამ ეკლესია გამართა და თამარამ ილია დაადანაშაულა ამით. ჩვენი კრიტიკით ილიას ვამართლებთ. ეგეთ რაზეა, არ ვიცი, ესეა თამარ თუ არა თუ მეშლება. უკიდურესობას რატომ ემართე? მე იცით რა კუთხით შევხედე? მე მეჩვენება რომ ილიამ თითქოს გახლიჩა აი ეს პროტესტი აცხადებდა ხო აი სამღვდელოების წინააღმდეგ და ამხელდა მათ. მაგრამ ეს ბერი ისეთნაირად დაგვიხარ მეხუთე მეექვსე თავებში ისეთი აღწერილობა არის ამ ბერის. აი აქედან გამომდინარე მე დავინახე რომ თითქოს ეგ კი ეწინააღმდეგება და აკრიტიკებს იმ სამღვდელოებას, მაგრამ ეს ბერი თითქოს არ ცითლება იმ სამღვდელოებაში. ეს არის ცალკე გამოსული პიროვნება გმირი ადამიანი, რომელმაც აი იმ ყველაფერზე თქვა უარი და მე იმიტომ ვახსენე რომ თითქოს ილია მის რასაც აპროტესტებს სამღვდელოება ის რელიგია დატოვა იმ წუთის სოფელში, რაც გახსნილია. და ეს ბერი ამ ყველაფერს განშორებული, გასულია ცალკე და აი რომ ჩამოთვლია რომ წამება მისი ღმერთს შეუწირას და მედრება მისი ღმერთს უსმენია და თუნდაც ის მისი აღწერილობა რომ იმ შუბზე ეს შარავანდედი ზედეშევა და თან კიდე თქვენ ამბობთ რომ რა დროს ბერობა არის, როცა საქართველოში ესეთი მდგომარეობა, მაგრამ ეს ბერობა ხო არისო ყველასთვის. ამას ხო აი 1001 ადამიანი თუ გაბედავდა და აგერ ერთი ადამიანი ყავს მოცემული და იმენას ვერ შეძლო ბოლომდე მაგ ყველაფრის შესრულება. აი მე უფრო ასე შევხედე რომ ილია არ აიგივებს ამ ბერს იმ რელიგიასთან და მას ბერი მოსწონს და ის ქალი რომელიც წყემსი ქალის სახით შეუგზავნა მან ჯაჭვით ავიდა და შეაცდინა ეს ბერი მის გულში იმბრუშა ამ ქალთან თავის გულში ეს იყო წუთისოფლის დაუნდობლობა რატომღაც ესე შევხედე ამ ყველაფერს ეს იყო საცური და ეს გამოცდა ბერმა ვერ ჩააბარა გამოვტოვოთ ის რაც ახალგაზრდა გოგონად შეგვეწია აქ ჩვენ ბიოგრაფია წერლისა ავტობიოგრაფიულ მომენტებს შეიცავს ყველა ნაშრომში წერლის ავტობიოგრაფიას პოულობთ ასევე მხატვრებშიც არის ესეთ რამე ასე რომ ეს ბერობა ილიას ალბათ ეგოცნება ქონდა სწორედ აქ მან თავის თავში ეს ჩამოკლა ესეც შეიძლება სუბიექტური მიდგომაც რო იყოს რომელიც ლოგიკურად ვერ შეეკამათება ვერავინ იმიტომ რომ ლიტერატურა იმის ლიტერატურა რო არ არის ერთჯერადი ეს მოსაზრებები ყველამ უნდა გამოთქვას და ყველა მოსაზრება მისაღები არის. ახლა რომელი უფრო უახლოვდება და აქ არ არის საჭირო ვინ სწორია და ვინ ჭკვიანი. აზროვნება საი როგორი მიმართულებით მიდის. ესე იგი, ჩვენ როცა ვიხილავთ რაიმე სამ შემთხვევაში ქრისტიანული მსოფლმხედველოდან უყურებთ, ხომ? მართალია ილია ქრისტიანული მსოფლმხედველობის მატარებელი არ არის. ის მწერალია, საზოგადო მოღვაწეა და მას რაღაცა მისია აქვს თვითონ ასე თulis რომ ქართველი ერთ სათავეში ჩაუდგა, იმიტომ რომ ყველა ბნელია და ყველა იმას თავკაცობს, იქ საბანკოვი რაღაცეები, იქ მოკლედ მწერალთა კავშირის. მოკლედ ეგ ლიდერია ისე რომ არავის არ აურჩევია. არც თვითონ აირჩია, ეგრე გამოჩნდა რა, ეს არის ბუმბერაზე ამან მოკიდა ხელი და ეროვნული დროშა ამან ატარა, ნახა როგორ დაჩაგრულია ხალხი სოფლებში, იმეებში და რა იყო ამის მიზეზი, მიზეზს ეძებს. царიზმის რუსეთი, იქით ეკლესიასაც და ყველაფერს შეეხო. გამძაფრებული კრიტიკა ეკლესიის მიმართ ოფიციალურად ესე წერილს ვერ იპოვით. არცად არ არის. ამიტომ როგორ უყურებდა ეგ ეკლესიას ღმერთს? თავად ილიას ღმერთზე წარმოდგენა ქონდა დეისტური. დეისტური ნიშნავს არ არსებობს, ათეისტი არ იყო. ის ღმერთს აღიარებდა ევროპული გაგებით, დეისტების გაგებით, აი ვოლტერი, დენიდით რო. ვოლტერიც ახლა ათეისტი კი არ იყო კაცო. ღმერთმა შექმნა სამყარო და წავიდა. ზუსტად ამ პოზიციაზე დგას ეს და ამიტომ თუ ღმერთმა შექმნა სამყაროში მე ჩამაბარა, ჩვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული და ეხლა რაღა საჭიროა ვემსახუროთ ღმერთს, გინდა ბერობით, გინდა დიაკვნობით და მღვდლობით. ამიტომ ოფიციალურ ეკლესიას ეს ვერც გაუბედავდა კრიტიკას. ეს ძალიან გაბედული უნდა იყო, რომ ოფიციალურ ეკლესია გააკრიტიკო, აუცილებლად ქრისტიანი უნდა იყო. რწმენაში მაღალ დონეზე უნდა იჯდე პავლესავით, რომ შეუტიო ფარისევლებს. ისე არაფერი არ გამოვა, ხო? და კრიტიკა თვითმიზანი კი არ არის. კრიტიკა გჭირდება გაუხსნა გზა, რასაც თავაზობ ადამიანებს. თუ შენ მართლმადიდებლობას აკრიტიკებ, რას მთავაზობ? ხლა აკრიტიკებ მართლმადიდებლობას, ათეიზმს მთავაზობ, ეგეც შემოთავაზებაა. და თვითმიზანი თუ არის კრიტიკა, აკრიტიკებ და არაფერს არ მთავაზობ, ეგ სისულელეა, მაშინ ამაში დავრჩები. ამიტომ ქრისტიანი როცა აკრიტიკებს რელიგიას, ქრისტეს თავაზობს, მაგის ადგილზე მე გვთავაზობ იესოს. ესე ილია ვერ იტყოდა, იმიტომ რომ ის არ იყო ქრისტიანი. არ ქონდა ეს პრეტენზია. მაშინ უნდა გაერკვია მას, რა დანიშნულება აქვს ამას რაც ხდებოდა საქართველოში. ეროვნული დანიშნულება ქონდა
და ამისთვის არ უნდა ეღალატა ეკლესიას. აი ეს კი მან გააკეთა. მოკლედ, თუ კიდე იმას დავამატებთ, რაც თამარამ თქვა რომ დავამატოთ, ესე იგი, მან მართლმადიდებლობაში მართლმადიდებლობა კი არ გააკრიტიკა. მართლმადიდებლობაში პასიური მღვდლობა გააკრიტიკა და აი ამაში ნაბიჯი წინ გადადგა. მართლაც ამ გზას გაყვა მე ამბროსი ხელა და სოყელა. მართლმადიდებელი მღვდლები გააქტიურდნენ ეროვნულ მოძრაობის ამბავში, ვინაიდან დაპყრობილი იყო საქართველო. ხო და ეხლა სულ სხვანაირი კუთხით წავიდო და ილია რო ეხლა აღდგეს. ამიტომ ერთი პირველი ის რომ ბერობა მან თავის თავში მოკლა, რა დროს ბერობა თუ ამან დაიპყრო ჩემი ცნობიერება, ვეღარ გამოადგები სამშობლოს. ამიტომ ეს პრობლემა მან გადაჭრა ასეთი იმით. თავისი ავტობიოგრაფია ნარჩენები ამოიღო, პროექცირება მოახდინა და გავდა იმ ორსულ ქალს, რომელიც აწუხებდა ბავშვი მუცეში და დაბატა. ამან ეს ნაწარმოები მოიშორა, გადააგდო და ასე მოკლა მან თავის თავში ბერი და გზა გაუხსნა რას? წუთის სოფელში დაბრუნებას და ილია წუთის სოფლის მეის იყო. ეს იყო ყველაზე აქტიური რეალური საერო კაცი. არასოდეს არ იყო გადამკვდარი რელიგიური მორწმუნე და მართლმადიდებლობაში ამან ეს შეიტანა ეროვნული ელემენტების შემტანია გააძლიერა და ამიტომ ოფიციალურმა ეკლესიამ ილია დაიბრუნა. ქართველობა შეიტანა ტაძარში. ღმერთი გამოიყვანა, არც იყო ისედაც და ქართველობა შეიტანა, სამშობლო შეიტანა. და აკვირდით, ენა, მამული, სარწმუნოება, მამული ენა და სარწმუნოება. მამული ენა სარწმუნოება. ტაძარში ეგ შეიტანა. დღესაც ეგ არის. საქართველოს მართლმადიდებლობისთვის მთავარი ამოსავალი ის არის სამშობლო. ამას ემსახურება ენა და სარწმუნოება. ენით სამშობლო და სარწმუნო. რა გწამს სამშობლოსი. აი ეს არის მაგ რელიგია. და ფაქტიურად ეს ახლა ილიას რაც უნდა აბატონო, აჰა, დამოუკიდებელი ფსევდო დამოუკიდებლობას ვეზიარეთ. ეხლა რატო ვართ ცუდად? ამ მდგომარეობიდან ვინ გამოგვიყონო სოციალური გაჭირვებიდან? ახლა ვინ გვიშველოს? კარგი, აღარა ვართ ცარიზმის რუსეთში, აღარც კომუნისტურში. აი ახლა გჭირდება ახალი პუბლიცისტები, ახალი კრიტიკოსები, რომ ჩვენ ვართ გამოუვალ მდგომარეობაში. აი ახლა ახალ ფაზაში უნდა გადავიდეთ და ახლა მთლიანად უნდა მოვთხაროთ მართლმადიდებლობაში ეროვნულობა. რა შეგვიძლია, როცა კოსმოპოლიტიზმი გრიალებს, გლობალიზაცია არის, აივსო საქართველოს 1000-ნაირი ხალხით და უკვე ეს მოძველებულია, როგორც ეროვნული რელიგია. თავად მართლმადიდებლობამ მოჭამა ჭირი, ეროვნული რელიგიათ ეს აღარ ცხადდება. არა და ამ გზას მიყვება ისევ. ილიას გზას მიყვება მართლმადიდებლობა. ეს კი დაგვაქცევს. ვერ ეწერება ვერც გლობალიზაციაში და ჩამორჩენილები ვართ. აი რა შეგვჭირდება ეგა? აღარ ამართლებს. ვისგან განთავისუფლდეთ? აი ვისგან? რა ქართველობა შევინარჩუნოთ, გვიტევს თურქები. თვით სეკულარი მთავრობაც აღარ არის მაგის გამტარებელი. რა დროს ეროვნულობა არც მსოფლიო გაიზიარებს მაგას. თორე ეროვნული სახელმწიფოები დაიშალა. იქ შერეული ისენი მიდის, ქორწინებებიდან დაწყებული, ვინ სად გადარბის, ვინ სად გადმორბის, ზოგი იქ ცხოვრობს, ზოგი აქ ცხოვრობს. არის კი მკაცრად ეროვნული რომელიმე ქვეყანა, რომ 100%-ით ერთი ეროვნების ხალხი ცხოვრობს და ესეთი სახელმწიფო არის? ხო იყო ასეთი გერმანია აღარ არის, ფრანგია აღარ არის, ესტონეთი აღარ არის. საქართველო იყო ასეთი, ეგეც აღარ არის. არის საქართველო, გაეივსო ტარაკნებით საქართველო. არა მარტო ოსები, ჩვენი ოსები და ჩვენი აფხაზები, ჩვენები იყვნენ ენეგენი, მაინც მაცხოვრებდნენ მუდამ და სომხები. ეხლა შემოგვეცია ხალხი, რომელიც საერთოდ ჩვენთან არ უცხოვრია, ზანგები, ინდოელები, ჩინელები, გაეივსო ხო, არაბები, ეს უყველა ჩვენთან შემოდის. აი ეხლა ეკლესიას რა დანიშნულება აქვს? ეროვნულობა აღარ ამართლებს. ეკლესიამ ერი ვერ შეინარჩუნა. თუ მაშინ ეკლესიაში აუცილებელი იყო რა დროს ღმერთია, რა დროს ის არის. ხომ არ არის ილიას გაგებით ბერი მოკლა მან მისტიკური და ბერი გააჩინა სოციალური. ბერი რომელიც ქართველობას გაიტანს. მართლაც საქართველოს ეკლესიას ესეთი ბერები ყავს, ქართველი ბერები ყავს. და ეს სწორია? ესეც კრახს განიცდის. ამიტომ გვჭირდება ამის მოთხრაც და გადაგდებაც. ბატონო შეიძლება დავამატო. მოგისალმებით. ეხლა გამახსენდა უცბად, არ ვიცი ეს თავში საიდან მიდევს სადმე ამოვიკითხე თუ სკოლიდან მახსოვს თითქოს ის ისტორია რაც ამ პოემის დაწერას უცხოდა წინ. ეხლა ხშირად მოგზაურობდა ვლადიკავკაზის გავლით, უწოდა ხოლმე რუსეთში გადასვლა და მართლაც დღესაც არის მაგ ტერიტორიაზე სადღაც სტეფანწმინდასთან ეს ბეთლემის სახელობის ტაძარი. სხვათა შორის ადრე გიორგი თარგამაძეს ჰქონდა გადაცემა დროებაში გაკეთებული რეპორტაჟი, რომ მრავალი წლის შემდეგ რამოდენიმე ჟურნალისტი ცოტა სპორტულ ფორმაში ვიც უფრო უკეთ იმყოფება. დაახლოებით ალპინისტები თუ შეძლებენ იქ ასვლას იმდენად მიუდგომელ ტერიტორიაზე არის და 4-5 მამაკაცი იყო ასული და ჩაატარეს იქ რაღაც აღდგომო რიტუალი. და თითქოს ამ ერთ-ერთი მოგზაურობის დროს, უბრალოდ გზავრობის დროს სტუმრობია ამ ტაძარს. არ ვიცი ხა ილია როგორ ახერხებდა იქ ასვლას და მაშინაც ჯაჭვით ადიოდნენ თუ არა. და ამ ტაძარში დახვედრია მოღვაწე ბერის გარდა კიდევ ერთი ადამიანი, ქალბატონი დედა, რომელიც გაეცნოთ როგორც ასევე ტაძრის მსახური და ამე გაუთენებია ილიას.
ამ გადმოცემის მიხედვით. და რომ უკითხავთ, როგორ ისვენებდნენ, როგორ იძინებდნენ, მხოლოდ ერთი კელია იყო, სადაც ერთი საწოლი იდგა. იქ მოღვაწებებს უთქვამს, რომ კელის უკან ქვის სარკოფაგები იყო, ალბათ მუშაობდა ხოლმე და ძირითადად ეს ქვების დამზადება და ამ საქმით იყო დაკავებული. და მე იქ ვიძინებ ხოლმე ასე უპასუხია და ილიას ამ გამოგზავრებამდე ტაძრის საკუთრებაში არსებული ერთი ვერცხლის კოვზი აუღია და შეუნახავს ამ სარკოფაგის ქვეშ. დაახლოებით 1 წლის მერე კვლავ რომ დაბრუნებულა რუსეთიდან, არ ვიცი, აქეთ მოდიოდა თუ მიემგზავრებოდა ისევ სტუმრებია ტაძარს და მოუჩივლია ქალბატონს მიწით დაუხდა რომ როგორ გაკადროთ ბატონო ილია რომ კოვზი თქვენ მოყარეთ, მაგრამ რაც გვეწახედით ეს ერთი ვერცხლის კოვზი გაქრავ ვეღარ პოულობთ. ანუ მის თქმა უნდათ რომ ვერს რომ ნამდვილად იმ სარკოფაგში დაეძინა და არ გაეყოთ ერთი საერთელი იპოვიდა ვერცხლის კოვზსაც და აღარც მოეკითხავდნენ რომ დაკარგის. ხა არ ვიცი რამდენად მართალია ტყუილი რას ეფუძნება, მაგრამ თუ ნამდვილად ეს გადმოცემა უდევს პოემას საფუძვლად და აქედან იყო ინსპირირებული განდეგილის დაწერაც, რა თქმა უნდა ცხადია რომ აკრიტიკებს ვერ მონაზვნულ ცხოვრებას, მაგრამ ბოლოში მაინც ესე არ უნდა დაემთავრებინა. თლად რეალისტური შედეგის მომცემად თუ კრიტიკა ბოლომდე უნდა ყოფილიყო და ბერის სიკვდილით არ უნდა დასრულებულიყო, მაგრამ ხო როგორც პოეტი და მწერალი გოდერძი ჩოხელის ნათქვამი გამახსენდა კიდევ რატომ კლავ შენს პერსონაჟებს დაუსავთ შეკითხვა და ყველაზე მეტად ჩემი პერსონაჟები მიყვარს და სიკვდილის პროცესს რომ წარმოვიდგენ, მერე მენანებიან ხოლმე. არ ვიცი, რაღაც პირადი გრძნობებით იყო განპირობებული თუ რატო, მაგრამ თუ ეს იყო კრიტიკა, მაშინ ასე არ უნდა დასრულებულიყო. ალბათ თქვენ როგორც ძანით რომ თუ ნამდვილად მას ჰქონდა ბერობის სურვილი და თანაც პირადი ცხოვრება ილიასი რამდენადაც ვიცი, ძალიან დინამიური იყო, არ მინდა ესე ლიტერატურული ჭარაობა გამომევიდეს, მაგრამ საკმაოდ პოპულარობით სარგებლობდა ქალთა წრეში. უყვარდათ ქალბატონებს, მე მახსოვს მის სახლ-მუზეუმში რამდენიმეჯერად ნაყოფი და ნაჩუქარი, სხვადასხვა სუვენირები დუშეთის ქალთაიდან და ასე შემდეგ და სალონურ შეკრებებზეც რამდენადაც ვიცი, მის თანამედროვე პოეტები ცდილობდნენ ხოლმე რომ მარტო არ დაეტოვებინათ მეუღლები ილიას წრეში. ხლა ეს რამდენად გაზიადებულია და ღიმილის მომგვრელიც არის, მაგრამ ვერ ვიტყვი იმას, რომ ილიას დამოკიდებულება ძალიან ხისტი იყო და შეეცადა, რომ ვერმონაზნების ინსტიტუტი, რაც წამოწეული არის ამ ნაწარმოებში, ბოლომდე დაეცადა გაემართლებინა. ბოლო დასასრული ისეთი აქვს. ფიქრობდი, რომ თუ კი აკრიტიკებდა ამ ყველაფერს და ნამდვილად იმ მოღვაწებერის და იქ ყოფი ქალის ამბავიდან წამოვიდა ეს ყველაფერი, მაშინ ბოლომდე ბედნიერად უნდა დაესრულებინა, რომ ქალის შემოსვლა ახალი ცხოვრება შემოიტანა და სხვაგვარ დასასრულს ვივარაუდებდი უფრო მეტად. დიდი მადლობა. ილიას ცხოვრება არ იყო ისეთი, როგორცაც სკოლაში გვასწავლდნენ, კაი კეიფის მოყვარეც იყო, არა მარტო ის, რაც თქვენ გაიხსენეთ და მართლაც არის ეგ საზოგადოებაში ახლა მწერლები და პოეტები ახლა იშვიათია რომ ისეთი რაღაც განდეგილი ცხოვრებას ეწეოდნენ. არა, საზოგადოებაში ქალთა იმაშიც მიღებულები არიან და კეიფსაც და იმას არ იკლებენ. თვითონ ესეთი ის იყო რა, ენერგიული კაცი იყო, ეს მართალი არის, ამასაც უნდა გარკვეული ის გაგება, მაგრამ შემოქმედის თავში რა ხდება ეს ერთ-ერთი ესთეტიკის საგანი არის და ესთეტიკის ფილოსოფიის დარგი არის. ამას სწავლობს რა განაპირობებს ამა თუ იმ რაღაცის წერას. შეიძლება სტიმული იყოს რაღაცის, რაც ეს ლეგენდას უკავშირდება სტეფან წინასთან თითო რომ მოვიდა, საიდან მოვიდა ეგ აზრი, რატო მოვიდა ეგ აზრი. ისევე როგორც ვაშლის დაცემის შედეგად კი არ აღმოჩნდა ნიუტონმა მიზიდულობის კანონი. ეს თავში მომწიფებული იყო, ეს სტიმული იყო, რაღაც ერთგვარი ის იყო. ესე დადის ესეთი ისტორია. ვაშლების დაცემით ახლა თავში თუ არაფერი არ გაკიდია, ვერაფერს ვერ აღმოჩენ. აი ეს მაინც დაფარული სფერო არის და სწორედ ამას იკვლევს ფილოსოფიის ის დისციპლინა, რომელსაც ესთეტიკა ქვია, ესთეტიკის ისტორია, ამით საინტერესო არის. აი როგორ წერს, როგორ ყალიბდება შემოქმედი ეს რა არის და თავად ბევრმა შემოქმედა არ იცის რას წერს. ეგ ნამდვილად ესეა. არ იცის რა დაწერა, თვითონაც არ იცის. ხო, ეს თუ ინტუიცია არის აქ და არის ესეთი ინტუიტიური მიდგომა ამ საკითხებზე, მისტიკური მიდგომა არის ამ საკითხზე. ვინც იცის რას წერს, ის უკვე ეს საბჭოთა კავშირში იცოდა მწერალმა რას წერდა. იმიტომ იყო შეკვეთით რო წერდნენ და ასწავლიდნენ და მწერლობის გორკის სახელობის ინსტიტუტში მწერლობას ასწავლიდნენ. შეიძლება ასწავლო კაცს მწერლობა? ეს საბჭოთა კავშირში იყო, რომ მკაცრად რაციონალური მიდგომა იყო ყველა საკითხის მიმართ. მაგრამ ესე არ არის ნამდვილი იმაში შემოქმედება ეს ფარული ის არის, აი რა განაპირობებს, როგორ ხდება ეს, ამბავი კი გავიგე ესე, მაგრამ მე როგორ შემოიტანე, ამბავი გაიგო, ჩერქეზის ამბავი, ვაჟა-ფშაველამ როცა ის დაწერა სისხლის ძიება, ასევე სტუმარ მასპინძეზე ესეც ამბავი მოუტანეს მას, რაღაც ამბავი იყო და ამან როგორ მხატვრული იმით, როგორ აიყვანა იმ სიმაღლეზე, ფაქტურად თავისი იდეების განმახორციელებელი რაღაცა ამბავი. სტიმული იყო ამბავი მოკლედ. თავში მწიფდებოდა და ამბავი, ოპ, განათდა.
ასევე ილიასაც რაღაცა აწუხებდა და ეს რაღაც ერთგვარად მოიყარა. მადგამერე და უცებ ეს გადმოყვარა. ასეა თუ ისე ჩვენ მაინც გამოგვადგებია და მართალია აქ ჩვენ ყველამ გავიზიარეთ ამერიკოს გარდა იმისა, რომ ილია არ ამართლებს ეკლესიას და მართლმადიდებლობას. ვერც გაამართლებდა, იმიტომ რომ იგი სეკულარული პიროვნება იყო და თუმცა არც უგინებია ამ ნაწარმოებში. აი ეგ არის თელი უბედურება და ამიტომ არის ნაწარმოები ორ აზრს წარმოშობს. და ლოგიკურად შეიძლება ერთმა ესეც გაამართლოს, მაგრამ თუ ღრმად მთელი შემოქმედებას განვიხილავთ, ძალიან ადვილია დავინახოთ, რომ ილია ეკლესიას ადანაშაულებს პასიურობაში, რუსების ქვეშ თავდახრილობაში, აი ამაში ადანაშაულებს. ხოლო ეს სიტყვებით არ იძახის ამას. და განაზოგადას ამავე დროს ისეც არ უნდა დავიწყოთ, რომ მისი ბავშვობის დროინდელი ოცნებაც შეიძლება შემაფერხებელი იყო მის ფართო ცხოვრების ძიებაში და ესეც ამ შემოქმედებაში მოკლა მან. ასე რომ ფაქტობრივად ეს შემოქმედების ფილოსოფიაა და აქ უკვე ცოტა ფილოსოფიურ სიბრტყესაც უნდა დამიხავთ მთელი რიგი რაღაცები. დღეს ამით ამოვწურო და ძალიან დიდი მადლობა ყველას დაგემშვიდობებით, აბა ღმერთმა გაგაძლებინოთ, ხვალაც შევხვდებით ერთმანეთს, გავამხნევებთ და კორონას ფეხებს მოგჭამს. ნუ გისინიათ, აბა მე შევეხიდოთ, თუნდაც გაჭირება თუ არა ყველამ თანაბრად გავინაწილოთ. მართალია სხვა ქვეყანებში ვართ, მაგრამ ახლა ვინც აქ არის, არავინ არ არის დაახინებული, მე ყველას ვიცნობ თავისი ცხოვრებით და იმით. ვიღაცა პური აქვს და საჭმელი, მაგიტომ არ ჩავთვალოთ, რომ ის კარგად არის. ღმერთმა გაგვაძლებინოს, კიდევ ერთხელ ვიფიქროთ ამ საკითხებზე და აზროვნება სიამოვნება არის. დაგემშვიდობებით, აბა დროებით.